ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ლაწყურში მცხოვრებ ლაბაძეებს მეწყერის გამო სახლი მთლიანად დაინგრათ. მრავალშვილიანი ოჯახი მესამე წელია ნაქირავებ ბინაში ცხოვრობს. მარიამ ლაბაძე ამბობს, რომ იმის გამო, რომ ნაქირავებ ფართში ადგილი არ იყო, დანგრეული სახლიდან გადარჩენი ნივთები სახლში ვერ შეიტანა. ეზოში დააწყო და წვიმამ და თოვლმა გაუფუჭა. რისი გამოტანაც სახლიდან ვერ შეძლო მოპარეს. 2012 წელს დაგვინგრა სახლი. იმის შემდეგ კომისიას ბევრი მოვიდა, შემოწმებელიც ბევრი მოვიდა. Პირობები და დაპირებები ბევრი გვაქვს, მაგრამ გაკეთებით არავის არაფერი გაუკეთებია. სამინისტროშიც ვიყავით, საბუთებით შევიტანეთ. ლაბაძეების მსგავსად უსახკაროდ დარჩა აწყურში მცხოვრები კიდევ 7 ოჯახი. ადგილობრივები წლებია ნაქირავებ ბინებში ცხოვრობენ. ქირას ადგილობრივი თვითმართველობა იხდის. აძლევენ ქირის ფულს და ცხოვრობთ ქირის. ბერჯერ ვიყავით გამგეობაში, თქვენ გამ ბერჯერ ვიყავით. Kupirdebiyan, şey kupirden, daha kalkma kopilip, tuha gelir ki ocağı, daha kalkma kopilip şu kadar. Şöyle zirmedi yok etse alma, çünkü sıra daha kalkma kopilip. Uzaklara darçenili ocağı biden tabakarı biz ocağı, İzgamon Aklisiya, bizden zat olu iltada gansakalı biz saministro uka dayıxmara. Otxiyat asru asilari gam o adgil obrima bi ucetmaz. Upirat eso bağıt, im ocağı biz romlep biz pro sosyal da dağıtsuelia, statusi yako pro dabali kulubi yakus. Plus şeyle bağı ocağı kaos, şezgudulu, şezgudulu biz piri. Çünkü ველოდებით პასუხს სამინისტროდან. თუმცა უსახკარო დარჩენილი ოჯახები ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც თანხების გაცემა დაიწყო, აწყურში უძრავ ქონებაზე ფასებმა მოიმატა. სახელმწიფო შეთავაზებული თანხით კი ბინის ყიდვა შეუძლებელია. იმ ოჯახმა, ვისაც ბინა უკვე შეუძინეს, ჩვენთან საუბარი არის ურვა. მეზობლებმა კი გვითხრეს, რომ მათ დამატების სესხის აღებაც მოუხდათ. რაც მოვიძიეთ სახლი 25000 დოლარს საფასები 100 კვადრატს და მე 20000 ლარით მე ვერაფერს ვერ ვიყიდი. ამიტომ ვთხოვ თარბასო გაგვიწიონ შემოგვეულება დახმარება, რომ შეძლოთ ამ ბინის ყიდვა. თორსა დარჩებით გარეთ უსახკაროდ. შენების თავი ჩვენ არ აკოქს, არაფერ შემოსავალი ჩვენ არ გაგვაჩნია. ხოს ასე დამეწყვლები დანგრეული. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში განმარტავენ, რომ ვიდრე სამინისტრო თანხას გამოყოფს, ჯერ შერჩეული სახლები უნდა შეისწავლოს. გამგეობა კი შეეცდება იმ თანხის 50% ანაზღაუროს, რაც დაზარალებულებს სახლის შესაძენად დააკლდებათ. მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ გარკვეული შესაძლებლობის ფარგლებში გადასახდელი თანხის თუ კიდევ რამე დარჩება 50%-მდე არის გათვალისწინებული, რომ ჩვენ უკვე კუთხით ჩვენ მოეხმაროთ ამ მოსახლეობას. გამგეობისგან განსხვავებით სამინისტროს ზუსტად აქვს განსაზღვრული, რა თანხას აძლევს თითოეულ ოჯახს. უკვე გადაწყვეტილია, რომ სამინისტრო წელს კიდევ ერთ ოჯახს დაეხმარება. დახმარების მოლოდინში კიდევ 6 ოჯახი რჩება. დაზარალებულები იმ დღესელია, როცა ხამეს საკუთარ სახლში გაათივენ. მათ დანგრეულ, მიტოვებულ შენობებს კი ამ დროდე დაზარალებულების ერთგული ძაღლები იცავენ.